რატომ გჭირდება მეტი ქალი პოლიტიკაში? იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობის 52% ქალია. მათ განსხვავებული საჭიროებები აქვთ და მათი პრობლემების მოსაგვარებლად პოლიტიკაში ქალების სათანადო წარმომადგენლობაა საჭირო. დღეს საქართველოს საზოგადოების ინტერესებს უმრავლეს შემთხვევაში კაცები წარმოადგენენ. ამიტომაც ხშირად მათ პრიორიტეტებში არ შედის სოციალური პრობლემების მოგვარება. საბავშვო ბაღების ნაცვლად გვაქვს საფეხბურთო და საბილიარდო კლუბები. სოციალურად დაუცველი ქალების პროგრამების ნაცვლად სადღესასწაულო სუფრები ფინანსდება. განათლებისა და ჯანდაცვის პროგრამების გაძლიერების რესურსები სამივლინებო ხარჯებს ხმარდება. ამომრჩეველი ქალების 71% და კაცების 62% მიიჩნევს, რომ ქალების ჩართულობა პოლიტიკაში მნიშვნელოვანია. და მაინც საქართველოს პარლამენტში 150 დეპუტატიდან მხოლოდ 23 ქალია, 19 მინისტრიდან მხოლოდ 2-ია ქალი, 69 გამგებლიდან მხოლოდ 2 გამგებელია ქალი. ადგილობრივ თვითმმართველობაში ქალთა წარმომადგენლობა არ აღემატება 12%. ქვეყანაში 12 მერიდან არც ერთი მერი არ არის ქალი, 10 გუბერნატორიდან არც ერთი არ არის ქალი. თანასწორობა გჭირდება. თან ასწორებს.